მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ტარო ასეთ თემაზე. როგორ იქნება თებერვალი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში? როგორ ხედავს ტარო თებერვლის თვეს თქვენთან მიმართებაში, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით, ჯანმრთელობის მიმართულებით, სოციუმში თქვენი მდგომარეობა, თქვენი ურთიერთობა ხალხთან და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და აგრეთვე ჩანაფიქრი, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული თებერვლის თვეში. მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავს ტარო აი ამ ყველაფერს, ამ პროცესებს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. თებერვლის თვე და თქვენ თქვენთან მიმართებაში პირველი ვარიანტისთვის თქვენ მთლიანად გააკონტროლებთ თებერვლის თვეს თქვენი ინტერესების მიხედვით. ზოგადად აი ასეთი იქნება თებერვლის თვე. მოდით ახლა შევუყვეთ ცალკეულ თემებს. პირადი ურთიერთობა. როგორ წარიმართება თებერვლის თვეში? თებერვლის თვეში როგორ წარიმართება პირადი ურთიერთობის საკითხები თქვენ ცხოვრებაში? თებერვლის თვე და თქვენ და თქვენი ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნება. საუბარი არის აქ პიროვნებაზე, რომლის ინტერესით ჩანს. მევშლი ქალზე, ეს იქნება ქალბატონისთვის განკუთვნილი ინფორმაცია. აქ ჩანს ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნება, რომელსაც აქვს, ესე იგი, თქვენს მიმართ გრძნობა, სურვილი, სიახლოვის სურვილი, ნახოთება. ძალიან დიდი სურვილი აქვს თანაც იცით და თითქოს აღწევს კიდევაც თავის დასახულ მიზანს. ინტელექტუალური ადამიანია, მინდა გითხრათ. ინტელექტუალური და ისეთ როგორი ქარიზმა აქვს ამ პიროვნებას. თქვენც მოგწონთ, გესმით, და რაღაც აქვს ისეთი უნარი, რაღაც აი მაგიური თუ რაღაც ისეთი ენერგეტიკა, რომელიც იზიდავს საწინააღმდეგო სქესს. ნახოთ, აბა როგორ წარიმართება ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან, თქვენსა და ამ პიროვნებას შორის ურთიერთობა თებერვლის თვეში. თებერვლის თვეში აქ ჩანს ახლო ურთიერთობა, ჩემო კარგო, ეგრეთ წოდებული ინტიმური ურთიერთობა თებერვლის თვეში და შემდეგ უკვე რაღაც დისტანციაც იჭერს ეს ადამიანი. ასე რომ სიფრთხილე გამოიჩინეთ თქვენ ამ პიროვნებასთან. თუ თქვათ თქვენ გრძნობა გაგიჩნდებათ ამ პიროვნების მიმართ, ნუ აჩქარდებით მასთან, აი ეს ინტიმური ურთიერთობის დამყარებას ვგულისხმობ მე. თორეს შემდეგ შეიძლება რაღაც უკან დაიხიოს და შორიდან დაგიწყოთ ესე თვალთვალი და შეიძლება ნელ-ნელა გავიდეს კიდევაც. მოდით ნახოთ, აბა ამ ერთ თვეში, ესე იგი თებერვლის თვეში, როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის განვითარებას? თქვენი ურთიერთობის განვითარებას ამ კონკრეტული პიროვნების მხრიდან გრძნობები მცირდება, აი ეს დიდი გრძნობები, რომელიც თავიდან ჰქონდა. აქ არ არის გამორიცხული, რომ თქვენი შინაურებმაც ამოიღონ ხმა, როგორც აი დამცველებმა, როგორც თქვენი ინტერესების დამცველებმა. და ნახოთ, ამ პიროვნების გრძნობები, აბა თქვენს მიმართ როგორი იქნება ამ პიროვნების გრძნობები? დაფარულია ინფორმაცია, ნახოთ, აბა. ხო, საუბარია რაღაც ისე კულისებში, ასე ვთქვათ. საუბარია თქვენს დაოჯახებაზე ამ პიროვნებასთან, მაგრამ ეს პიროვნება რაღაც უკვე ზურგით დგას, აი ამ
სიტუაციის მიმართ, თითქოს ადრე განიხილებოდა მისთვის ეს მდგომარეობა, ეს ჩანაფიქრი, ეს სიტუაცია, ოჯახის ამბები, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად ზურგით გას, ჩანხართ თქვენ რაღაც ისეთი მიზანმიმართული და ძალიან ისეთი თქვენი მიზანია, მოკლედ რომ აი ამ პიროვნებასთან შეიქმნას ოჯახი, მაგრამ ეს პიროვნება თავს იკავებს. ხო, აი აქ ჩანს რაღაც ღვთის დახმარება, სამყაროს თანადგომა და ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად ჩანს. ამასთან დაკავშირებით თქვენი ფიქრები, თქვენი დარდი ჩანს, შემოკარგო როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ოჯახის წევრების თანადგომა ჩანს, ისინი ხედავენ თქვენს მდგომარეობას. ეს ურთიერთობა რაღაც გაზვიადდება, დროში გაიწელება, თითქოს აი ეს ადამიანი, ეს ჩაფიქრებული პიროვნება, კონკრეტული პიროვნება ამას ხელოვნურად აკეთებს თითქოს. და მოდით ნახოთ ბოლოს, დავსვათ ასეთი შეკითხვა, დაოჯახება ამ პიროვნებასთან თებერვლის თვის გადასახედიდან. იცით რა არის, ეს უკვე მე მგონი ცდება თებერვლის თვეს და ნახოთ აბა დაოჯახების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. არა, დაოჯახების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან ძალიან ცირეა. რა შეეხება თებერვლის თვეს და კონკრეტულ ადამიანთან თქვენს დაოჯახებას, პერსპექტივა ძალიან ცირი აქვს, ჩემო კარგო. ეხლა ეს ინფორმაცია არის საჯარო თქვენთვის. შეიძლება კონკრეტულ ადამიანზე რეზონირდეს, კონკრეტულზე არა. ისმით. და თქვენ თვითონ მიხვდებით, მოკლედ ვიზედაც ვსაუბრობ, თქვენ თვითონ მიხვდებით ამას. ნახოთ ეხლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის, ისევ პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ნახოთ როგორ ხედავს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ფინანსების თვალსაზრისით მშვენიერი თვე არის თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. თქვენი ინტუიცია არ ღალატობთ როგორც ყოველთვის აი ამ საქმიანობაში, მე არ ვიცი თქვენ რა საქმიანობაში ხართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენი ინტუიცია, თქვენი ხედვა და თქვენ გეკნებათ კიდევ ორი არჩევანი რაღაცა საქმიანობასთან დაკავშირებით. ეს აირჩიო თუ ის აირჩიო, რაღაც აი ესეთი არჩევანი, არჩევანის წინაშე გახართ. და ამასაც მშვენივრად ართმევთ თავს. და ნახოთ აბა თქვენი ფინანსური შემოსავალი ზოგადად როგორ ხედავთ, აი ისევ არჩევანი ამოვიდა. ფინანსებთან დაკავშირებით. რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ, რაღაცა შეიძლება ორი სამსახურია, შეიძლება ორი გზა ჩანს შემოსავლის, ფინანსური შემოსავლის ორი გზა. ნახოთ აბა ამ ორი გზა, ესე იგი ორი გზა ხო, ნახოთ აბა ერთი გზა მარცხნივ და მეორე გზა მარჯვნივ. დაიმახსოვრეთ ახლა, აი ნახეთ. მარცხნივ და მარჯვნივ. თქვენ თვითონ აირჩიეთ ახლა რომელია, ხო? თქვენ თვითონ აირჩიეთ, მოახდინეთ კონცენტრაცია ამ არკანებზე. საუბარი გვაქვს ორ სამსახურზე, ორ საქმიანობაზე, რომელი უფრო კარგად ამუშავდება თქვენთან მიმართებაში. თებერვლის თვიდან დაწყებული. მოდით ნახოთ ახლა. პირველი და მეორე. ეხლა აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ემოციების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ეს უკეთესია, უფრო გამარჯვებული იგრძნობთ თავს. და აი ცოტა საეჭვოა, აქედან შეიძლება ფინანსური გადინებაც კი მოხდეს და შეიძლება აქ საქმე დაიხუროს კიდევაც. აი აქ. და აი მეორე საქმიანობა კი უფრო წარმატებული იქნება თქვენთვის. ხო, ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს თებერვლის თვეში პირველი ვარიანტისთვის? აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის რა ხდება, რაღაცა პრობლემა გაქვთ ჯანმრთელობის?
აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აი ამ თქვენს პრობლემას თებერვლის თვეში. ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო. აი ნახეთ, თქვენ გამარჯვებული ხართ აი ამ თქვენს რაღაცა პრობლემაზე. გამოჯანმრთელება ჩანს, გაჯანსაღება ჩანს და ნორმალურად მკურნალობის ნორმალურად განვითარება და ყველაფერი გამოჯანმრთელების პროცესი ნორმალურად ხდება. ხო და შემდეგ, ესე იგი, ჩანაფიქრი, მოდით ახლა მივადექით აი ამ ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. თქვენი ჩანაფიქრი თებერვლის თვეში პირველი ვარიანტისთვის, რასაც თქვენ გეგმავთ თებერვლის თვეში, ვნახოთ აბა. რასაც თქვენ გეგმავთ თებერვლის თვეში. როგორ ხედავს ტარო თებერვლის თვეში თქვენს ჩანაფიქრს? თქვენს ჩანაფიქრს, აბა ვნახოთ. ეს არის უფრო ემოციების ხარჯვა, ვიდრე საქმე. თქვენ უფრო იხარჯებით ემოციურად, ფიქრებით და საჭიროა ამ დროს თქვენგან უფრო მეტი ქმედება. გესმით? იმოქმედეთ, იაქტიურეთ. მარტო თქვენი ფიქრები არ არის საკმარისი. ამ ფიქრების პარალელურად და უფრო მეტად ითხოვს თქვენი საქმე აქტივობას. თქვენს აქტივობას წინააღმდეგ შემთხვევაში აი ამ საქმეს, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, ხო? ნიადაგი ჯერ ისედაც ძალიან მყიფე აქვს და ახლა თქვენი უმოქმედობით კიდევ უფრო მეტად რა ვიცი, შეუშლის ხელს ამ ჩანაფიქრს. მოდით ნახოთ თქვენი ჩანაფიქრის რეალიზება. რეალიზებას როგორ ხედავთ თებერვლის თვეში? რეალიზებას, ჩემო კარგო, თებერვლის თვეში. აი აქ ჩანს ასეთი რაღაცა, რამდენადაც თქვენ უნდებით მარტო ფიქრს, მარტო ოცნებებს, აქ არის უფრო თქვენი ესე თქვენ ყურადღებას უთმობთ უფრო რაღაცა ნეგატიური მიმართულებით, გესმით? აი მაგალითად რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, ხო? აი ვაი თუ ასე არ იყოს, ვაი თუ ესე მოხდეს, ვაი თუ ჩაიშალოს ეს საქმე. გესმით? შეცვალეთ თქვენი აზრები, ფორმულირება თქვენი აზროვნების, შეცვალეთ და თქვით ასე: ჩემი საქმე გამოვა აუცილებლად, ეს ჩემი ჩანაფიქრი აუცილებლად წარმატებული იქნება, ეს ჩემი საქმე აუცილებლად ჩემი ინტერესების მიხედვით განვითარდება. ხომ გესმით? და შეიცვლება აბსოლუტურად აი ეს პასუხი, რაც ჩვენ ახლა მივიღეთ. ჩვენ მივიღეთ აი ესეთი პასუხი და წესით უნდა მიგვეღო უფრო კარგი. მოდით ახლა გაითვალისწინეთ ეს რჩევა, რომ შეცვალოთ თქვენი მიდგომები, თქვენი რაღაც ჩანაფიქრის მიმართ. თქვენ უნდა იფიქროთ პოზიტიურად და ყველანაირი ნეგატიური აზრები განდევნოთ იმისათვის, რომ თქვენი ჩანაფიქრი ისე განვითარდეს, როგორც თქვენ გინდათ. და ვნახოთ, თქვენ როცა გაითვალისწინებთ აი ამ აზრს, რომ ესე იგი პოზიტიური განწყობით, აბა რა შედეგი დადგება? აი ნახეთ, რა შედეგი დადგება. მე მგონი თქვენ ხედავთ, როგორც ხედავ აქ თქვენი ჩანაფიქრი არის დაკავშირებული თქვენს რომანტიკულ ურთიერთობასთან. შედეგი ნაცვლად ამისა დადგება აი ასეთი. ეს შედეგი დადგება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ პოზიტიურად, მეტი სიყვარულით, მეტი პოზიტიური აქტივობებით, მეტი სიყვარულით, მეტი პოზიტიური, მეტი მიმტევებლობით და რა გითხრათ, მეტი დათმობით ალბათაც მიიღებთ აი ასეთ შედეგს. წინააღმდეგ შემთხვევაში მიიღებთ ასეთ შედეგს. ხომ გესმით? ხო, რომელი ჯობია, წარმოიდგინეთ, ნეგატიურად იყოთ განწყობილი, ფიქრობდეთ ძალიან ცუდ შედეგზე და მიიღოთ ეს შედეგი, თუ კარგად იყოთ განწყობილი, პოზიტიურად განეწყოთ ამ რაღაცა სიტუაციის მიმართ და მიიღოთ ეს შედეგი? რა თქმა უნდა, ეს შედეგი ჯობია, ხო? ამიტომ გაითვალისწინეთ, ჩემოკარგებო, ჩაატარეთ თქვენ თავზე აი ესეთი, თუ გნებავთ ექსპერიმენტი და როცა ვთქვათ რაღაცაზე ფიქრობთ, რომ არა, ეს არ გამოვა, ვაი თუ ასე იყოს, ვაი თუ ზურგი შემაქციოს, ვაი თუ გავიდეს შემი ცხოვრებიდან, ამდენი ვაი არ გვინდა
და დასვით ესევე მტკიცებით ფორმაში აფირმაციები უთხარეთ თქვენ თავს. Მე ამ პიროვნებას ვუყვარვარ, მე ამ პიროვნების გვერდით ვიქნები, მე ეს პიროვნება მიყვარს, მასაც ვუყვარვარ, მას მოვწონვარ, ჩემს გარდა მისთვის სხვა არავინ არ არსებობს. Აი რაღაც აი ესეთი ფორმულირებით ხშირად წარმოთქვით ვიზუალიზაციაც, აწარმოეთ ვიზუალიზაციაც, რომ თქვენ უკვე ხართ ერთად, ხართ კარგ ურთიერთობაში და ეს ყველაფერი მუშაობს. მოდით ვნახოთ აბა ოშო ძენ ტაროს ზოგადად ერთი სამი არკანით რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის თებერვლის თვისთვის. აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. მე მგონი იმდენი ვისაუბრებ რომ ამ პირველ ვარიანტზე გავჩერდები და მეორე ვარიანტს აღარ გავშლი. იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი საჯარო მაშლა მაინც. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის თებერვლის თვეს როგორ ხედავს? თებერვლის თვეს როგორ ხედავს? ჩემო კარგო, თქვენი ემოციები ჩანს, როგორც გითხარით, გამოუშვით ეს უარყოფითი ენერგიები, აუცილებლად გამოანთავისუფლეთ. თუ გნებავთ, იტირეთ, იმიტომ რომ ცრემლები მშვენიერი შესანიშნავი გამწმენდია სულისა ხორცის. განიმუხტეთ ამ ცრემლებით, იტირეთ, მოიოხეთ გული და შემდეგ რას გირჩევთ? ოშო ძენ ტარო, რას გირჩევთ? რას გირჩევთ? ნახეთ, აი ამ დათრგუნული მდგომარეობიდან უნდა გამოხვიდეთ და სამყაროს შეხედოთ სხვანაირად, უფრო პოზიტიურად, გესმით, უფრო პოზიტიურად, ახლებური მიდგომით. თქვენ გჭირდებათ, თქვენ უნდა გამოისწოროთ უფრო სწორად რაღაცა მოვლენების მიმართ თქვენი ხედვა. ძალიან ნეგატიური ხედვა გაქვთ, ძალიან. ყველაფერს ართულებთ, ყველაფერს მუქფერებში უყურეთ. მე არ გეუბნებით, რომ ყველაფერს ვარდისფერ ფერებში უყუროთ, მაგრამ გონივრულად, პოზიტიურად, მეტი სიყვარულით, აფირმაციების დახმარებით ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ შეუდგებით, რომ იყოს სწორ გზას. გესმით, სწორი გზა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. თვითონ გზა გიჩვენებთ, გესმით? თქვენ ახლა მიდიხართ უარყოფით ნეგატიურ გზაზე, რომელიც არის ძალიან პრობლემებით სავსე. და თქვენ გჭირდებათ ახლა აი ამ გზის შეცვლა და ამ გზის შეცვლას თქვენზე უკეთესად ვერავინ ვერ გააკეთებს. ასე რომ გამოისწორეთ თქვენი განწყობა, ემოციები გამოუშვით, ეს ნეგატიური ემოციები გაიღიმეთ და იფიქრეთ პოზიტიურად, განეწყვეთ ყველაფერს მიმართ პოზიტიურად. რაც შეეხება კონკრეტულ ადამიანს, ვიზეთაც ფიქრობთ, თუ ეს ადამიანი ნამდვილად მართლა თქვენი ბედია, თქვენ განეწყვეთ ძალიან პოზიტიურად და გაგზავნეთ მის მიმართ ესეთი პოზიტიური ენერგიები, სიყვარული, სათნოება, მოთმინება, ყველაფერი და თუ კიდევ გეუბნებით, თუ ეს პიროვნება არის თქვენი ბედი, ის მოვა თქვენთან. გესმით? სუ სხვანაირად განვითარდება აი სცენარი თქვენი ურთიერთობის. ვერც კი წარმოიდგენთ, ისე შეიცვლება თქვენ შორის ურთიერთობა. კარგით, აი ესეთი იყო ეს ერთადერთი ვარიანტი. ვაპირებდი თავიდან ორი ვარიანტის გაშლას, მაგრამ ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი და ამიტომ იყოს ეს ერთი ვარიანტი. ვიღაცაზე რეზონირდებოდა. გაითვალისწინეთ რჩევები, ჩემოკარგებო, რომ როიტყვენ აი რაღაც სიტუაციებში გამოიმარჯოთ თქვენი პოზიტივით და სწორი ნაბიჯებით. თქვენი აფირმაციები დაიხმარეთ და ვიზუალიზაცია. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროსამყაროს არხის განვითარებისთვის. ეს როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლის საუკეთესო საშუალება. აი ამ შემთხვევაში, როცა აი ასე საჯა ვირტუალურად ხდება ასეთი ენერგიების გაცვლა. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ, მადლობა მოგახსენოთ იმისათვის, რომ მომისმინეთ, რომ მიყურებთ, ვინც იწერს ახლა ტაროს არხს, მასაც დიდი მადლობა. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტაროს კარტი, თქვენი შეკითხვები და ტაროს ინფორმაცია. მომავალ შეხვედრამდე.